საღამოშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო, კიდევ ერთხელ მოგესალმები და ახლა ჩვენ რაჭაზე უნდა ვისაუბროთ, ჩემთვის ძალიან ძვირფას, ჩემს საყვარელ რაჭაზე და ძალიან მახარებს, რომ თეატრალური კუთხით გვექნება საუბარი, ვინაიდან ამბროლაურის მუნიციპალიტეტში თეატრალური ფესტივალი პირველად ჩატარდა. ეს არის თეატრალური ფესტივალი რაჭა 2025, ამბროლაურის კულტურის ცენტრთან არსებული თეატრის დასმა სპექტაკლით ბამბაზი სამოთხე დახურა, თუმცა მანამდე წარდგენ სხვა რეგიონებიდან დასები, სხვა სპექტაკლები ცხადია გამარჯვდა სპეციალური ცერემონია დახურვის და დაჯილდოების სხვა ნომინაციაში და უფრო დეტალურად ჩვენი სტუმარი ჩაგორთვება ამბროლაურის კულტურის სახლის ხელმძღვანელი და თეატრალური საზოგადოების რაჭა ლეჩხუმის და შელიქვებსვანეთის თუ არ ვწდები რწმუნებული უფრო სწორად ბატონი თამაზით ბატონი თამაზ დაუშვილი გვეწყოს ბატონი თამაზ საღამოშვიდობისა და მადლობა რომ გვერდთვებით საღამოშვიდობისა მოგესალმებით ბიოსალმებით იმადის რადიოს სტენდერად. წარდგენაში რამე ხო არ შემეშალა რამე ხო არ დავაკელით თქვენს რეგალიას ან არასწორად ფორმულირება არასწორი ხომ არ იყო კულტურის ცენტრია ჩვენი კულტურის ცენტრი კი ბატონო თუმცა მე ვთქვი რომ ძალიან მახარებს ის მიზეზი რის გამოც ახლა ჩვენ უნდა ვისაუბროთ. მე ყოველთვის ეს ვინც მიცნობს ან ოდნავ მაინც მე რა დამოკიდებულება მაქვს ჩემს უსაყვარლეს მშობლიურ რაჭასთან, ყოველთვის სიხარული და აღთვალნებით საუბრობ და ძალიან გამიხარდა რომ ეს უკვე თეატრს უკავშირდება და ფესტივალი დაარსდა და ფესტივალი გაიმართა რაჭაში. მოგვიყევით ამ ფესტივალზე სამზად ისე იდეაზე და პირველმა ფესტივალმა როგორ ჩაიარა და აი უფრო მეტი გააცანით ჩვენს მსმენელს. კარგი დიდი მადლობა ამ ჩათვისთვის. უბრალოდ ვიდა მე ცოტა შორიდან დავიწყო. რატო იცით რაჭა ლეჩხუმი და ქონოსვანეთი ყოველთვის იყო თეატრის სამყაროსთვის როგორც მცველი რა იცავდა ამ კულტურას ყოველთვის ამ ხელოვნებას ყოველთვის იცავდა 1956 წელს მაშინ გიგა ჯაფარიძე იყო რეჟისორი ვონსა და ამბროლაურში რომელიც აქ მოღვაწეობდა და არაერთი სპექტაკლი დადგა და განახორციელა და პირველს 56 წელს მიელიჭა რამდენიმე თეატრს სახალხო წოდება და მას შორის ამბროლაურის თეატრს რა სახალხო თეატრის წოდება ხო და მე ახლა სიმართლე გითხრათ არ მინდა დავეს კვალიტეტი იყო ეს ენთუზიაზმი წაშტილი იყო და მე ვეტელი ახლა გადმოვედი თბილისიდან სამუშაოდ და მინდა რომ ჩემი წვლილი შევიტანო აი ძველი ჩვენი წინაპრების კვადრებია ერთი თვით ესე რომ გითხრათ ხო და ახლა დამცირცი არ მოვაკრო აი ამ თეატრალურ ხელოვნებას ხო და ნუ ახლა აწატებულ ამბროლაურში თეატრალური ფესტივალი ეს გახდა პირველი რესპუბლიკური ფესტივალი მე მინდა გითხრათ ხო და რაღაცა დავაფუძნე ეს ფესტივალი და ჩატარდა აქ მონაწილეობა მიიღეს ახლა მინდა ჩამოვყვე რა დიახ ჯერ მოგზაურობულად დავპატიჟე ესე ფაქტო მასშტაბებზე ვერ გავედით ვინაიდან პირველი იყო და შეგვეშინდა ცოტა არ იყოს იმიტომ რომ რაჭა მაინც უმალ მასპინძლობით გამოირჩევა ჩვენი კუთხე ხო და ბევრი ხალხის პირება ცოტა გავუჭირდა სავით რაღაც პატარა უსახსრობაც იყო აქ და რაღაც ხო და ესე იგი იყო მარჯანიშვილის თეატრი ჩამოვიდა არაშორული სპექტაკლი ოზურგეთის სახელმწიფო თეატრებია ყველა ოზურგეთის სახელმწიფო თეატრი მესხეთის ახალციხის სახელმწიფო თეატრი იყო მესხის ხელოვნების და კულტურის ცენტრის თანასწორული თეატრალური დასი ლონის ამბროისა თაგერის საჩხერის იყო განაცვალე და ეს ვა კოლექტივი რომლებიც მონაწილეობდნენ არაშორული სტაბილიზება დატოვეს თვითონ არც ისე ცოტა სტუმარი ყოლიათ ხო არა ცოტა სტუმარი არ ყოლდა და ასე თუ ისე ჩვენ მე მგონი გავარჩი თავი და ჩვენი მიზანი იყო უფრო ეს ამ ფესტივალის დაფუძნება და მე კიდე აი საჭურის სტუმარ მასპინძლობა სიმაზე რო გითხარ რა და იმედი გვაქვს რომ ეს არ იყო მხოლოდ წელს და ყოველ სახეს მიიღებს კი რა თქმა უნდა მიიღებს ასე ვფიქრობ მე მიიღებს ამ სისტემატურ ხასიათს მიიღებს და უფრო გაფართოვდება სტუმრებითაც და სპექტაკლებითაც და დასწრებითაც ალბათ კი და ჩვენ ახალი სპექტაკლი დავდგით ჩვენ მომგაცემ ეს უნდა მეკითხა სპეციალურად დაიდგა ფესტივალისთვის კი ბატონო სპეციალურად დაიდგა რომ ჩვენ დაგვეხურა ამით დიახ და ნინე საძღობელაშვილის პიესი იყო ეს ამბაზიის სამოთხე ბაბაზის სამოთხე და ბატონმა
წვიმა რეჟისორმა მამუკა ცეცხლზე განახორციელა ძალიან კარგად ეს და მოწონება მასლა დაიმსახურა ჯერ მარჯანიშვილის თეატრში ჰქონდა პრემიერა დიახ ამისათვის მადლობა მარჯანიშვილის თეატრზე არ ვიცი ყველაფერი გააკეთეს იმისათვის რომ კარგად დამოჩენილიყავით მაყურებლის წინაშე და აი მართლა ვამბობ რა აი იყოს სრული აი ასრაგი თუ შეიძლება ითქვას არც ერთი თავისუფალი ადგილი მარჯანიშვილს კი ბატონო ელიტა რაჭველები არა მარტო რაჭველები და ნუ ერთი თვით კარგად ჩაიარა რა და ძალიან დიდი მაყოფილი ვარ მე ჩემი რეგიონის და თვითონ დასის წევრები და რა ვიცი ბატონო თამას სამწუხაროდ ჩვენ უნდა ვაღიარო და ვთქვა და ეს ყველა რაჭველის გულისტკივილია რომ არა სეზონზე არა საზაფხულო სეზონზე მეტნაკლებად დაცლეთ რაჭა ბორ პერიოდში ისე აღარ მაგრამ მაინც ისე არ არის როგორც გვახსოვს და როგორც იყო წინა პერიოდში მე მინდა კითხო დასწრება როგორი იყო და ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ახლა თქვენ კარგად მოგეხსენებათ ამ სფეროში დიდი ხანია ხართ რომ იმ ქალაქებში იმ სოფლებში სადაც კულტურული სახლია სადაც თეატრებია და სადაც სისტემატურად ტარდება ფესტივალი სპექტაკლები მაყურებელი ზიზდება. ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია ფესტივალი არსებობდეს. აი როგორ იყო საზოგადოების ინტერესი და თუ გამოთქვეს სურვილი რომ ხშირად ჩატარდეს გავსი ღონისძიებები თეატრალური კუთხით. იცით რა არის აი ასე ხალხი რო დაესროს შენ უნდა იყო პასეული რა თქმა უნდა შესთავაზოს შესაბამისი. შესთავაზო ისეთი რამე რომ მაყურებელი მოვიდეს და ჩვენ ასე გვგონია რომ გავაცოცხლეთ რაღაცნაირად თბილისის მერია მე მაგალითად ავტობუსი მაჩუქა რა. დიახ. ეს ახლა ამ ავტობუსს ახლა ეს ამია პატარა გადახურვასავით გავაკეთებ. ამ ავტობუსს მე ხმარო ახლა სოფლებიდან ჩამომყავს ხალხი მოწვევით. მოსაწვევს ვაძლევს სოფელში სოფლები და რეგიონი მაგალითად თუ რაჭველი ბრძანდებით ხო რაჭველი ბრძანდებით ვიცი ხო და აი სადა მაგალითია რეგიონებში ვერ ჩამოდის ტრანსპორტი არ არის არის ვაგზალში ჩემ ტრანსპორტი და ხალხი მომყავს. ვასწავლ სპექტაკლებზე, კონცერტებზე და მე უკან ისე გავამგზავრებ ჩემი ტრანსპორტით რა. და ამან мотивация მისცა ხალხში, ახალგაზრდობაში რომ რაღაცნაირად მაინც დაესროს და მოვისურვით გაუჩნდა იცით. არც ერთი 18 ბეზის ვაჩვენეთ ჩვენ როგორია სპექტაკლი და ამ ყველგან იყო 90%, 85% დასწრება. ეს სულიად საკმარისია თეატრისათვის. შვენიერია. თეატრს არჩევა პერსონაჟმა და რა თქმა უნდა, ხარისხი მნიშვნელოვანი. აქ უნდა ვთქვათ, რომ ერთგვარი დაჯილდოება გაიმართა ნომინაციების გარდა ბატონმა გიორგი გეგეჭკორმა, რომელიც ბრძანდება საქართველოს თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარე, სპეციალური, ესე იგი, სიგელებით, კომაგის წოდებით დააჯილდოვა. რწმუნებული სახელმწიფო, ქალაქის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და ესეთ მნიშვნელოვანი იყო ცხადია. გარდა იმისა, რომ ნომინაციებიც იყო ალბათ მონაწილე დასებისთვის. კი, მოგახსენებთ მაგასაც. ესე იგი, მე მოწვეული მყავდა თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარე ბატონი გიორგი გეგეჭკორი ვანო იადმელიძე მყავდა მოწვეული სახიობი ოზურგეთიდან იყო ვასილ ჩიკოგიძე იყო ლევა როხვაძე იყო გუბას ბეგლერიძე იყო ჟიურის ეს არის კონკურსი მაგრამ ჩვენ გვინდოდა მაინც ნომინაციები დაგვერიგებია და მიაკუთვნეს უკვე ეს გამოქვეყნებულია და ყველას მინდა მიულოცოს. მეც გიერთებით ამ ილოცვაში და პირადად თქვენ გილოცავთ და ამროლა უშულოთავთ რაჭას რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დასაწყისია ნამდვილად და მე იმეც ვიტოვებ რომ არამც თუ ყოველწლიური იქნება ყოველ წელს უფრო მნიშვნელოვანი იქნება მასშტაბით ხარისხით და ძალიან გამიხარდება და ყოველთვის მზად ვარ ერთად შეგვიძლია გაშუქებებად იქნება თუ პირადად დაგიდგეთ გვერდით. დიდი მადლობა ბატონო თამას. დიახ, ბრძანეთ. ესე იგი, მე მადლობა მინდა გადავხადო აი აფხაზეთის კულტურის სამინისტროს რა. მაგან დეკორაციაში, ძველი დეკორაციის შექმნისათვის, სცენოგრაფიისათვის ფულად დახმარება გაგვიწია მართლა ამ ბაბაზის 60-ის ირგვლივ და აი თქვენი ეთერის სარგებლო და მე მინდა რომ უღმესი მადლობა გადავხადო აი სამინისტროს წინათ იმ ჯგუფს რომელსაც მართლა უთან მიიღო ჩვენი ეს საქმიანობა და შეგვეშველა ერთი დღეს ვარიანტი. ძალიან სასიხარულო მისამება, ასევე ვიცი რომ დაწყებული გუბერნატორით, მოადგილით მერით უყვართ თეატრი და იმედი მაქვს რომ რაც შეიძლება ხარში დაგიდგებიან ყოველთვის. ბატონო თამას. კი, თქვია აღნიშნე. კი ბატონო. ბატონი პაპუნა და კი ბატონო. ბატონო ზუიაც და ბატონ ასლანს. დიდი მადლობა ბატონო თამას. წარმატებას გისურვებ და ფესტივალს რა თქმა უნდა დიდ წარმატებას უსურვებ გემშვიდობებით.
უჩუქებს ესეთ ამერიკას. სადვართ ყოველთვის მე კი მსმენელს შევახსენებ რომ თეატრალური ფესტივალი რაჭა 2025 წელს პირველად გაიმართა და ჩვენ ხაზზე ყავდა ამბროლაურის კულტურის სახლის ხელმძღვანელი ბატონი თამას დაუშვილი. მადლობა ყურადღებისთვის. ბედნიერ საღამოს გესურვებ და მომავალ შეხვედრამდე გემშედევებით. ნახვამდის.